მის 8 წელია საბერძნეთში ვცხოვრობ. აქ მცხოვრებ ქართველ ბავშვთა უმრავლესობამ არ იცის ქართული ენა და ისტორია, რაც გულს მტკენს. გადავწყვიტე პოეზიის საღამოს გამართვა საბერძნეთში. ამ მიზნით მოვიწვიე საქართველოდან 14 წლის პოეტი ნიკა ფუტკარაძე. მინდა თავისი გულწრფელი ლექსებით ორიოდე სიტყვა უთხრა საგდაბადებულ ბავშვებს და მათ მშობლებს. წერდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, უწმინდესსა და უნეტარეს ილია მეორეს, საბერძნეთში დროებით მცხოვრები ირინა სურმანიძე. 2014 წლის 18-25 ოქტომბერს საბერძნეთში ქართული კულტურის დღეები გაიმართა. სამშობლო მოვიდა ჩვენთანო, ამბობდნენ სალონიკის თეატრსა და ათენში, კავკასიის განათლებისა და კულტურის ცენტრში გამართულ შეხვედრებზე ქართველი ემიგრანტები. მივესალმები ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარს, ბატონ მათე ტაკიძეს, რომელიც მონაწილეობდა საბერძნეთში გამართულ ქართული კულტურის დღეებში. დიდი მადლობა, ბატონო მათე, გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ და მივესალმები ჩვენი უსაყვარლესი ტელევიზიის ერთსულუნების მაყურებელს. ეს არის ტელევიზია, რომელიც ძალიან ბევრ სიტყვას ჩუქრის თითოეულ ქართველს და არა მარტო საქართველოში მცხოვრებს, არამედ ჩვენი ქვეყნის ფარგლებს მიღმა ასეულობით ათას ადამიანს, რომელიც მას სამწუხაროდ დატოვა საქართველოს. ისინი ძალიან ბევრნი არიან. ძალიან ბევრნი არიან და სამწუხაროდ ბოლო წლების მანძილზე მათი რიცხვი თანდათან გაიზარდა, საგრძნობლად გაიზარდა. სოციალური პრობლემები არის მთავარი მიზეზი, რის გამოც ქართველები ემიგრაციაში მიდიან. აი მათზე ჩვენს იქ მცხოვრებ თანამემამულეებზე ვისაუბრეთ, ბატონო. მინდა თქვა, რომ გამოკითხვები ჩატარდა კვლევები თუ 95 წელს, 95 წლების სტატისტიკური მონაცემებით საქართველოში მაცხოვრებელი იყო 5 მილიონი ნახევარი ადამიანი. 2002 წლის გამოკითხვებით ეს რიცხვი დავიდა სადღაც 4 მილიონი ნახევრამდე. დღეს ზუსტი მონაცემები ჩვენ არ ვიცი, ანუ უამრავმა ადამიანმა დატოვა ჩვენი ქვეყნა. მაგრამ ჩვენი იმედი გვაქვს და თქვენ ყველა გადაცემაში ეს უდიდესი იმედი არის, რომ ისინი დაბრუნდნენ ევროპულ ქვეყნებში, როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი დიასპორა გახავთ საბერძნეთში. ეს არის ძირითადად სალონიკი და ათენი. ეს თითოეული მათგანი არის ტკივილით გაჯერებული, თითოეული მათგანი არის რაღაც საოცრად შეყვარებული თავის სამშობლოზე. უბრალოდ სამწუხაროდ სოციალური ფონის და სხვადასხვა პრობლემების გამო მათ უწევთ სამშობლოს დატოვება, უწევთ ძალიან მძიმე გზის გავლა. ერთი გადაწყვეტილება, როდესაც მიდიხარ შენი ქვეყნიდან, მაგრამ უფრო რთული ხდება, როდესაც დაბრუნებაზეა საუბარი. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ რაღაც გარკვეული ოქროს შვალედის მოძებნა მოგვიწევს და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ყოველდღიური ქადაგება, მიუხედავად გაჭირვებისა, ქართველები უნდა დაბრუნდნენ თავის სამშობლოში და თავის სამშობლო უნდა გააძლიერონ თავისი რწმენით, თავისი ყოვლით, თავისი ნიჭით, თავისი ინტელექტით. თითოეული მათგანისთვის ძალიან რთული და შორი იყო უცხო ქვეყნისკენ სავალი გზა. რას ყვებიან, ბატონო მათე? რას ამბობენ, როგორი ჩანს ოქედან საქართველო? ყველა მათგანის დამოკიდებულება არის აბსოლუტურად იდენტური. როდესაც ისინი ჩავიდნენ იმ ქვეყანაში და რაღაც გარკვეული წლების შემდგომ იმ გადასახედიდან აბსოლუტურად განსხვავებულად გამოჩნდა თავის სამშობლოს სიყოლე. მათ დაინახეს თუ რამდენად დიდი ტრადიციების და რამდენად სულიერების მატარებელი ქვეყანა გახლავს საქართველო. არც ერთი შეხვედრა ცრემლის გარეშე იქ არ მთავრდება, არც ერთი საუბარი არ მთავრდება სინანულის და ნოსტალგიის გარეშე. მე მინდა თქვა, რომ ჩვენი ქართველები, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ძალიან ბევრს მიაჩნდეს, რომ იცით, ისინი ევროკავშირის ქვეყანაში ცხოვრობენ და მათ ფინანსური მდგომარეობა შეიძლება არ აწუხებდეთ, ეს ერთი მხარე არის ყველაფრის. მაგრამ მათ დატოვეს ოჯახები, მათ დატოვეს შვილები, დატოვეს მეუღლები, დატოვეს თავისი ნათესავები, ახლობლები. ბუნებრივია ისინი ეხმარებიან, ბუნებრივია ისინი აკეთებენ ძალიან დიდ საქმეს და ძალიან ბევრი ოჯახი გადარჩა მატერიალურად, ზუსტად აი ამ ადამიანების უდიდესი შრომის ფასად. მაგრამ დავფიქრეთ ერთი წამით, რის ფასად უჯდებათ ყოველივეს, რა დიდი შინაგანი მღელვარების ფასად უჯდებათ თითოეული იმ ქართველს და ემიგრანტს ცხოვრება უცხოეთში, მოღვაწეობა და შემდგომ ბუნებრივია, როდესაც ჩდება კითხვა, რომ ისინი როგორ ცხოვრობენ, მათ რა ტკივილად, მათ რა აერთიანებ, მათი ფიქრი და მათი გონება საით მიდის, აი ამ შემთხვევაში აბსოლუტურად ნათლად იქნება სრულად წარმოჩენილი, რომ მათ სამშობლო ტკივილად, მათ სამშობლო ენატრებად. როგორ რამდენიმე წელია იქ საბერძნეთში არსებობს სწორედ ჩვენი ქართველი ემიგრანტების მიერ დაფუძნებული საზოგადოება საქართველო, ასევე ათენში მოქმედებს კავკასიის განათლებისა და კულტურის ცენტრი. ახლა მათზე, მათ საქმიანობაზე მინდა კითხვა. საქმეს თქვენ დასაწყისში ბრძანეთ და წაიკითხეთ
ირინას ერლი, როდესაც ირინას ეს იდეა გაუჩნდა, ქართული ხელოვნებისა და კულტურის პოეზიის საღამოები ჩატარებულიყო საბერძნეთში, ნიკა ბოტკარაძის საღამოს გამართვის იდეა გაჩნდა, ჩვენ მივიღეთ შემდგომ ერთობლივად ეს მიწვევა და გავემგზავრეთ საბერძნეთში, თან გვახდა ნიკას წიგნების რედაქტორი, მისი პოეზიის შემფასებელი პოეტი ბელა ქებურია. მოიგდოდ რომ მე დამიცა მოდი სიმთებიდან ქალიც ზენებით მოდი ბავს ფოთლებს ხოლო დედახი ბოლო სიმღერას მღერის გედებით ჩაჩიდებიან ხეები მიწას შეა გადაღმის ფოთლებს ველებს ვით ქალიშხალში სათუდია სიცოცხლეს ვანდობთ ჩვენს დროის ხელებს საზოგადოება საქართველო რომელიც ელგუჯა მინაძე ხელმძღვანელობს ბატონი ელგუჯა ჩვენ ძალიან დიდი ზალე მიგვაქვს ემიგრაცია საერთოდ. მას სამწუხაროდ ვერ ვიყენებ ამ ზალებს ეს ეფექტი ჩემი გულის ძვირებას ფიქსით ყველა. ირინა ძალიან დიდი მადლობა ამ გონიზებისთვის და იმედია კიდე შემდგომშიც გავაგზავნებ ჩვენ თანამშრომლობას და ერთად გავაკეთებ უფრო კარგი და უფრო კარგი საღამოს. დიდი მადლობა. კაცი რომელიც აკეთებს უამრავ ქართულ საქმეს და ყველა ჩასული ქართველის მასპინძელი გახლავთ სალონიკში პირველი საღამო შედგა მერიასთან არსებული კულტურის ცენტრში მერიასთან არსებულ თეატრში სადაც შეიკრება ქართული საზოგადოება სადაც შეიკრება ბერძენი საზოგადოება და მინდა თქვა ეს იყო შერეული საღამო არა მხოლოდ ქართველებისთვის არამედ ადგილობრივი ბერძნებისთვის საოცარი ტკივილის და ნოსტალგიის საღამო და მინდა თქვა რომ ნიკას იგამოს ან ნიკას თითოეულმა ლექსმა მოგცა ის რომ ძალიან ბევრი მა ქართველმა იქვე გამოთქვა სრულლი რომ ჩვენ დავიწყებული გქონდა თითქმის ჩვენ დაუბრუნდებოდით საქართველოში მაგრამ ნიკამ მოგწე ის ზალა და მოხდი რომ ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდები ჩვენს ქვეყანას ჩვენ სამშობლოს იმიტომ რომ ცემლის გარეშე ის დარბაზი იმ დღეს არავის არ დაუტოვებია თუმცა მიც არაგორც სახლის თვალები პატრონს შეცქერის როგორც თავის ხმელს და მე ერთ-ერთი ლეგვი გახლავოთ შოფარებულა გიგანტურ ამთებს მელოდები მზესი მიმერით რომ ჩემი დედის თვალებს კვლავ ნახავ როგორც ცუფალი ჯვარზე გარკული გულში იმედი ისე ვინახავ სულიერ წარღვნას გადაურჩება ჩემი ლექსების რწმენის მდინარე მიჯერა რომ ჩვენი მდოვე სიცოცხლე ჩანჩქერის ხმებით აიჭრიალებს და ჩემი ძმები ელოს შვილები წამოდგებიან ხმალით ბიჭები როგორც ჯები და გალავანი ისე დგებიან სულში იმედით აღსდგება ჯვარზე დაკული ქრისტე და გაიხუცებს მიცა ალგეთის წამს სამაჩაბლო და აფხაზეთი იქნება ჩვენი ლურჯი აფრები სარი დარიკავს ამა დაუცე გალაქტიონის შემოაბიჯებს ბუნება ახსნის კვირტების მერლებს და დარიშეცლის აუტრის ამინდებს არადა ჩემს უში ჩავკედავ კარებს მოხდება წარმა რომელზეც განიშნე თავიდან დაიწებს უფალი ათლას და ჩადებს ძოში სიცოცხლის სანიშნეს ასევე საღამოები გაიმართა ათენში. საღამოები გაიმართა ათენში, მინდა ბატონ ელგუჭეს კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო და ყველა იმ ქართულ ქალბატონ ბელა ქებურიას, რომელსაც მიყავდა ეს საღამო, ირინას ორმანეთს. ეს არის საოცარი ქართველი, მე მინდა ვთქვა, რომ ირინა ბრუნდება. პირველი ტომი გამოვიდა, სადაც სალონიკში მცხოვრები დაახლოებით 30-მდე ქალბატონის პოეზია და პროზა გახავ ჩესული. ანუ სალონიკში უამრავი ინტელექტუალური ადამიანი ცხოვრობს, უამრავი ნიჭიერი ადამიანი ცხოვრობს, რომლებიც შეიკრიბნენ თავისი გამოცემები მათ თითოეულ მათგანს ცალ-ცალკე გააჩნიათ, მაგრამ მათ მოახერხეს გამოეცათ ძალიან დიდი პროზაული, სადაც შევიდა დაახლოებით 30-მდე ავტორი და პირველი ტომი გამოეგზავნა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს საჩუქრად, ესე რომ ჩვენები იქ ცხოვრობენ, მოღვაწეობენ ნაკეთებენ ქართულ საქმეებს და კიდევ ერთხელ თქვენი ეთერის საშუალებით მინდა უთხრა სალონიკელ ქართველებს, რომ თქვენ ესე გაძლიერეთ თქვენ ესე ათენელ ქართველებს და ყველა ემიგრანტ სოფლიოში მცხოვრებო თქვენ უნდა დაბრუნდეთ საქართველოში. ათენში არსებობს კავკასიის კულტურისა და განათლების ცენტრი, რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი ავთანდილ მიქაბერიძე. ბატონი ავთო გახლავთ ათენის უნივერსიტეტის კლასიკური ფილოლოგიის პროფესორი, გარდა იმისა, რომ ის მოღვაწეობს მეცნიერებაში, არის ძალიან წარმატებული ადამიანი, ასევე ბიზნესის მიმართულებით, ბიზნესის კუთხით და არის საოცრად ქველმოქმედი. უმრავ სიკეთეს უმასპინძლა და მასპინძლობს ავთანდილ მიქაბერიძე ათენში. ესევე იქ ქალბატონი შორენა შენგელი თავის ბერძენ მეუღლესთან ერთად, რომელიც
უზომოდ შეყვარებული გახავთ საქართველოზე. როდესაც აღმოჩნდა, რომელიც ესე რაღაცა საოცარი სულიერი მუხტით იყო დატვირთული თავიდან ბოლომდე, ფიქრობ, რომ უდიდესი ძალა დატოვა, უდიდესი მუხტი დატოვა, რომ იმ ქართველებს გაუშტა იდი ათენელ ქართველებს, რომ ესევე დაუბრუნდნენ თავიანთ დედასამშობლოს. დაიგეგმა ბატონ ავთანდილთან ერთად, რომ მაისში მოეწყობა კიდევ ერთი ძალიან დიდი საღამო ათენში, სადაც იქნება წარმოდგენილი ნიკას საავტორო საღამო, მისი ახალი წიგნის წარდგინება მოხდება, რომელიც უახლოეს პერიოდში დაიბეჭდება მისი მეოთხე კრებული. იქნება აც გარდაცვლილი გენიალური ქართველი პოეტის ზურაბ გორგილაძის პოეზიის საღამო, იქნება ქალბატონი ბელას პოეზიის საღამო. ახლა ჩვენს მაყურებელს აქვს შესაძლებლობა რამოდენიმე ფრაგმენტი ნახოს სალონისა და ათენში გამართული საღამოებიდან. დაუსაჯი მედიცინას ასე ვერცერთი ადამიანის ხიმულში ბერი პოესი ყარული თითქოს ყველას ვეცოდები ჩემს თვალებს სივა მას დედის ხიმული მოსხუდა ველოდების შობას მედია თურის ბაბუ ადამიცხულებს იმის როცა ბავშვობას გაატარე უდედო მარტო როცა ტირიხა გენატრება ოჯახი სახლი ვერ ხვდები რატო მიგატოვეს ღვთისანაბარი ჩაგეცინება მარტოდ მარტოს ტირიხს გააღრის იმის იმედით აიამ საღამოსთან დაკავშირებით, აიამ ლექსებით მიმოწოდებით და გამეჩინა სულიერი საქართველოს დაბრუნების შეხვედრა. აიამ ბავშვის ამ პოეზიამ მოხდინა ჩემზე ძალიან საოცარი მეგობრობა. ასეთი საღამოები ძალიან ხშირად უნდა იმართებოდეს ემიგრანტებისთვის. დიდი მადლობა ვინც მოიფიქრა, ვინც ორგანიზება გაუწია. ატარა ნიკა გახდა დესპანი საქართველოდან. მონაბერი იმ თბილი ქარისა, რომელმაც ემიგრანტებს ძვალზე ცრემლი, ხოლო გული უსასმო მონატრებითა და სიყვარულით გაუსო. დესისადმი გამოგზავნილ წერილში ქალბატონი ირინა სურმანიძე წერდა, რომ საბერძნეთში დაბადებული ბავშვების უმეტესობამ არ იცის ქართული ენა და ისტორია. რამდენად მწვავედ დგას ბატონმათა ეს პრობლემა იქ მცხოვრები ქართველი ემიგრანტებისთვის? ეს პრობლემა დგას არა მხოლოდ საბერძნეთში, არამედ ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში გვიხდება მოგზაურობა და ქართულ დიასპორასთან შეხვედრა, იგივე დასავლეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ყველას დიდი პრობლემა გახლავთ, რომ სამწუხაროდ ბავშვებს არ აქვთ საშუალება ქართულ ენაზე განათლების მიღებისას. ქართული ეკლესიები დაფუძნდა ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, მოხდა გაერთიანება ქართველების ეკლესიის ირგვლივ და თქვენ მოგესალმებით, რომ ქართულ ეკლესიებში ქართულ ენაზე მიმდინარე წირვალოცვა გალობის ცენტრები ჩამოყალიბდა, იქ საეკლესიო საკვირაო სკოლები და ამ ეკლესიის ირგვლივ გაერთიანება მიცა ძალიან ბევრ ქართველ საშუალება, რომ შვილებს გარკვეულ წილად მიცეს ის, რასაც ისინი ითხოვენ, რომ მათ ქართული ენა არ დაავიწყდნენ. თუმცა დღეს მინდა თქვა, ეს პრობლემა მწვავე დგას, ჩვენ უნდა დავეხმაროთ იქ ცხოვრებ ქართველებს. ეს იქნება ქართული სკოლების დაარსება, ეს იქნება საკვირაო სკოლები, ეს იქნება ლიტერატურა, რომელსაც ჩვენ გავაგზავნეთ აქედან და რომელსაც იქ ცხოვრები ემიგრანტები ვერ მეტყველებს და ვერ აზროვნებს ქართულად, ბუნებრივია წლების შემდგომ ის იკარგება, როგორც ქვეყნის მოქალაქე. ამიტომ ფიქრობ, რომ ამაზე სახელმწიფოებრივი მიდგომა არის საჭირო, ამაში ქართული საზოგადოებამდე ჩაერთოს. იმიტომ დიასპორებს, რომლებიც ამ დიდ საქმეს აკეთებენ, ჭირდება ჩვენი დანადგომა. ბატონმათე, ასევე საბერძნეთში ქართული კულტურის დღეების ფარგლებში გაიმართა საერთაშორისო ფესტივალ მემკვიდრეობის ფილმების ჩვენებაც და ეს გარკვეულ ტრადიციად იქცევა, ხო? ეს არის ტრადიცია ჩვენი და რა თქმა უნდა სამომავლოდაც გაგრძელდება. წარმოადგენთ ორი ფილმი გოდერძში არაშიას ფილმი წერილი, რომელიც ეხება ათონის თაზე მოღვაწე პანტელეიმონის მამათა მონასტერში მოღვაწე ბერი ერმოლაოსის ცხოვრებას და მეორე წარმოადგენს სტუდენტის ნამუშევარი გოდერძი ჩოხელი და გოდერძი ჩოხელის იუბილი ახლოვდებოდა, ამის გამო გმივიღეთ გადაწყვეტილება. მე ვარ გოდერძი ჩოხელი, თინათინ ბეკოშვილის ახალგაზრდა რეჟისორის სტუდენტური ნამუშევარი.
ასევე ბატონომათე ქართული კულტურის დღეების ფარგლებში თქვენ დააჯილდოვეთ ამ დღეების ორგანიზატორები ქართული კულტურის და ხელოვნების პოპულარიზაციაში შეტანილი წვლილისთვის და ქართული კულტურის დღეები უკვე საბერძნეთში ტრადიციად იქცევა, ხო? კი, ტრადიციად იქცევა. მაისში ჩვენ გეგმავთ კიდევ ერთ ძალიან დიდ საღამოს გაკეთებას, ეს იქნება რამოდენიმე დღიან ათენში და სალონიკში. შემდგომ ვაპირებთ ათონის გამოვილოს და ანალოგიურად იმ დელეგაციას ერთად ნიკა აუცილებლად იქნება ამ დელეგაციაში ჩართული. ჩვენ ამ ვიზიტის ფარგლებში, ამ კულტურული ღონისძიების ფარგლებში ჩვენ დავაჯილდოვებთ რამოდენიმე ადამიანს მემკვიდრეობამ. ეს არის ჩვენი ტრადიცია, რომ გამორჩეული ადამიანები, რომელსაც ქართული კულტურის წინაშე უდიდესი ღვაწლი მიუძღვის, მათი დაჯილდოება. ჩვენ დავაჯილდოვებთ ბატონი ელგუჯამიანაძე, საზოგადოება საქართველოს ხელმძღვანელი, რომელსაც კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან დიდ საქმეს აკეთებს. ეს ადამიანი აბსოლუტურად უშურველად და უანგაროდ. გარდა იმისა, რომ უამრავ საღამოს მასპინძლობს, სპორტული სექცია ჩამოაყალიბა, სადაც უფასოდ მეცადინეობა ქართველი ბავშვები და გამოდიან საბერძნეთის ეროვნულ ჩემპიონატში საქართველოს სახელით. ესევე ცეკვისა და სიმღერის წრეებით დაჯილდოვდა ირინა სურმანიძე და ათენში ბუნებრივია ჩვენ დავაჯილდოვეთ ბატონი ავთანდილ მიქაბერძე, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ საოცარი ღვაწლის მქონე ადამიანს და ქალბატონი შორენა შენგელი, რომელიც ანალოგიურად საოცარი ქალბატონი გახლავთ, აფხაზეთიდან გახლავთ ეს ადამიანი. საოცარი ავტორიტეტის მქონე ადამიანი და აფხაზეთზე დღენიეთ ეგ ზრუნველი და მართალი სიტყვის მინტანი ბერძნულ საზოგადოებამდე, თუ რა ხდება რეალურად აფხაზეთში, ესე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის. ამბობენ ბატონომათე, რომ როდესაც ემიგრანტები თავს აღწევენ იმ ქვეყნის ყოველდღიურობას, სადაც ცხოვრობენ, აი მაშინ ყველაზე ძლიერ გრძნობენო თავის წარმომავლობას და აი ამ ქართული კულტურის დღეების ფარგლებში. ჩვენებურები რას ამბობენ? ჩვენებურები იყვნენ ამაყები, ჩვენებურები იყვნენ ძალიან ბედნიერები. ისინი დღენია და ქმნიან და არ ჭირდებიან და ერთ წამით თავის ნიჭსა და ინტელექტს არ კარგავენ და ეს ყველაფერი წარმოჩენება ბუნებრივია ჩვენი ქვეყნის. ჩვენო საყვარელო, ენერგიულო, სინათლით და სიკეთით სავსე ადამიანო, ჩვენო ირინა. საქართველოს სიყვარული ხარ პირთანდე სავსე. შენ ძარღვებში ჩვენი ჯიშის თავმოყარი სისხლი ჩქებს და ღირსეულ ერზე ზრუნავ ქართველთა სულია დავალებული. ეს ჩანს შენ სიმბრი მყოფ ადამიანებში. ეს იკითხება თბილ, კეთილ, ფართოდ გახელულ ჩენი მეგობრების თვალებში, რომლებიც შენ დაგვაცანი და ეს მეგობრები ძირითადად ბერძნებია. დაახლოებით 3 წლის წინ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ არგენტინაში მცხოვრები ცნობილი ქართველი მოქანდაკე ქალბატონი ირინა სახელიშვილი. მან 8 წლის ასაკში დატოვა საქართველო და გითხრა ერთი დღე არ მიცხოვრია უსამშობლოდო. ისინი რას ამბობენ? საბერძნეთში მცხოვრები ჩვენი თანამემამულე. ასე მინდა თქვა, რომ თითოეული მათგანის განცდა ყოველწამიერ ყოველდღიური დაკავშირებული თავის სამშობლოსთან და ერთი საოცარი რაღაცა ითქვა, რომ სიზმარში ძაროსოდეს არ გვინახავს საბერძნეთის რო საქართველოს ნახულობ. ვიქ ცხოვრობენ უკვე წლები 23 წელი, 25 წელი, 10 წელი, აი თითქმის თაობები გაიზარდა, ბავშვები დაიბანდნენ, გაიზარდნენ, ოჯახები შექმნეს. საქართველოს ნახულობენ, საქართველოს ნახულობენ სიზმრებში. ბუნებრივია ისინი არ წასულან მხოლოდ იმის გამო, რომ იქ რაღაც კარგი ცხოვრების მოსაწყობად. არა, ისინი წავიდნენ, იმიტომ რომ აქ დატოვებულ ახლობლებს მოუწყო რაღაც გარკვეული კეთილდღეობა. და მადლობა უფალს იმის, რომ მათ არ დაკარგეს ყველაზე მთავარი დამაკავშირებელი ძაფი, რომელიც სამშობლოსთან მათ აკავშირებს. ეს არის სამშობლოსთან უსაზღვრო სიყვარული, ეს არის უდიდესი სულიერი ტკივილი და ეს არის უდიდესი მონატყება. დასასრულს უახლოვდება ბატონომათე ჩვენი გადაცემა. მოდით, შობის დღესასწაული, იმედისა და სიხარულის უდიდესი დღესასწაული მიულოცოთ ყველა ქართველ ემიგრანტს. და ხმამაღლა უთხრათ ჩვენს მონატრებულებსა და ძმებს, რომ ძალიან გვიყვარს თითოეული მათგანი. ძალიან გვენატრება და ისიც ხმამაღლა უთხრათ, რომ სულ ველოდებით. ველოდებით ჩვენს ქართველ ემიგრანტებს და ვთხოვთ, ისინი უნდა დაბრუნდნენ თავიანთ სამშობლოში. მრავალ შობას დაესწრეთ. ჩვენთან ერთად, შობას გილოცოთ.